이사할게 대상은 진짜 내기기할 이사할게 대상 ورادغه با چوینس بیمار تا درګیلو سمطوی زار گاموچنیامې پیرشی اوتخاری مامتاس قوبل دغه یکوندا قوپیلیدنه قوبل دغه یسیتی راغتا داتریال دا چوینتان خاطر کیږي دا خالی بودیش سابوشو باغی შემარდა მინდა შეხედრა. გაქცეს პასუხი საბოლოოდ რას გვიპირებთ. დასახოცად ჩაგვასახლეს? გაქცეს პასუხი ნორმალური და ბოლო. კონკრეტულად. 40 დღეა მოწამლულია წყალი და პასუხის გამცემი არავინ არ არის და ჩვენ უბრალოდ სასმენს სუფთა წყალს ვიწყებთ. 40 დღეა წყალი რო არ მოგვეწოდება და წყალი არის უვარგისი, არ დაინება. და ვითხოვთ სასმენ წყალს. ჩვენ ვფიქრობთ რომ მაღაზი უარესი ამბავი ხდება იქ. რო ამბობენ იმას არ ვენდობი ჩვენ. იქ უარესი რაღაცა ხდება და ორშაბათამდე დაველოდებით და მერე იქნება მასიურად ნამდვილად ნახავს კაცი რას გავაკეთებ. რა ზომებს მიმართავთ იქ მაგალითად? კიდურე ზომებს მიმართავთ. ესე რომ არ გააკეთონ ეს არ შეიძლება. ყველა ღონეს ვიხმართ რაც კანონის ფარგლებში ჩნდება. უკანონოს არაფერს არ ვიხმართ. ვინც პოსიციონებია ხოლოდა რამდენჯერ უნდა ავიღოთ ეს ექსპერტიზის ფაქტი რამდენჯერ უნდა გააკეთოთ ექსპერტიზა აქამდე წარდებოდა იმაზე ყლის ხარისხება ეხლა წარდება რაციონალური ციგრმეზე უნდა ჩავიდეთ რომ ფაზუფი იქნება დღეს-დღეზე და მეორე დღეს უნდა იქნება ინფრასტრუქტურის სამინისტრო აკეთებს ამას თავიდან ხობათი გაკეთებული აქვს ეს მანამ რატო უნდა არისო შესწავლილი სანამ ჩაგვასახლებდით? არა, მანამ კარგად. სასიკვდილოდ გაიმეტე ჩვენი ხალხი? რამდენი და მოსახლეობა? 10 მეტრი გამოდი. ჩაბურდი და კანალიზაციას ამას შეგება არა აბა რა საიდან დაიფანტა ეს საიდან შეიძლება ჩაბურგული გიქნება ძალიან მარა და ყველა შეიძლება საკვარცად გაგიწავიდა